Თოჯინების თეატრში პრემიერისთვის ემზადებიან. Პატარებს უკვე ხვალ შესაძლებლობა აქვთ. Ბატის ჭუკის მხიარული ამბავი იხილონ. Როგორც რეჟისორი მარეხი აბესაძე ამბობს, ისტორია უკვე რამდენიმე წელს ითვლის და ამ დროის განმავლობაში მან მხოლოდ მცირე ცვლილება განიცადა. Muzica, personajebi da ratkma unda emoția romelic patara auditorias mtavari gmiris gadasarchena takt utsvlelia. Tojinebis teatrshi aris ise premiera da Batis Ťuki. Zalian adre, sul adre iqo es spektakli ak datkuli, mašin me tviton tamashavdi am spektaklshi Mananas. Magram ekhla megobrebtan ertat gavatsotskhlet ise personajebi Manana, Batis Ťuki, Mela, ჩვენმა მსახიობმა თეიმურას კიკნაველიძე გადაწყვიტა, რომ თავისი გმირი ზღარბი ყოფილიყო რაჭვე რაღაცათო. Ამიტომ დავთანხმდით ყველა ერთად, ძალიან კარგი სპექტაკლია, სახალისო და ვფიქრობ, რომ პატარა ჩვენი პატარები მიიღებენ ამ სპექტაკლს, როგორც ყველა სპექტაკლს. Და ამ პრემიერას ნახავენ ბავშვები 3 მაისს. Პირველ საათზე, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჩვენ ესე ვერ ვმასპინძლობთ პატარებს ეტაპობრივად ყველა ბაღს და ყველა სკოლას დავპატიჟებთ აუცილებლად. Სპექტაკლი ცელკ ონავარა ბატის ჭუკზეა, რომელიც ერთ ადგილას ვერ ჩერდება და ხშირად სახიფათო მდგომარეობაში ვარდება. Სპექტაკლში პატარა მაყურებელი მთლიანად ჩაერთვება. Როგორც მსახიობი დიანა პეტრიაშვილი ფიქრობს, ბავშვებს ეს მხიარული და ემოციური წარმოდგენა დააფიქრებთ იმაზე, რომ ყოველთვის საკუთარ ნებაზე მოქცევა მართებული არ არის. Batis Ťuki, რომელიც არის ცელკი, მოუსვენარი, არ უჯერებს თავის მომლებს და შესაბამისად სპექტაკლი ვითარდება ისე, რომ ამ თავის მოუსვენრობით და არ დაუჯერებლობით იტაცებს მელაკუ და ნუ დანარჩენს სპეციალურად არ ვეტყვი, რომ ბავშვებმა ნახოს სპექტაკლი და უფრო საინტერესო იყოს მათთვის. Ჩემი აზრით ამ სპექტაკლით ბავშვები იმას გაიგებენ, რომ უფროსებს უნდა დაუჯერონ და ყოველთვის ისე არ უნდა მოიქცენ ამ თავიანთ ჯგუაზე. Spectacli იქნება ძალიან მხიარული, სახალისო და ჩემი აზრით ძალიან გაერთობიან ბავშვები და ჩვენც მათთან ერთად ძალიან ვიხალისებთ. Პრემიერა ხვალ 3 მაისს პირველ საათზე კულტურის და შემოქმედების ცენტრის მცირე დარბაზში გაიმართება და ეტაპობრივად ყველა პატარა მაყურებელს მიიღებს.